გაიცანით ახალგაზრდა და უკვე წარმატებული სპორტსმენები. ბიჭები, რომლებმაც ქართული ფეხბურთის ისტორიაში ახალი ფურცელი დაწერეს. პროფესიები თუ გაქვთ ახლა? მე მარტო ერთი პროფესია ვიყავი. აი, პასუხისმგებლობა. ძიუდოს მაიკ ტაისონი, 16 წლის სპორტსმენი, იმედის მომცემი კარიერით. ყველაფერს მაშინ ხედავ, როცა საქართველოს ჯილდოზე მაღლა ფრიალდები. კიდევ ერთი ქართველი მორაგბე, რომელიც კარიერას მონპელიეში გააგრძელებს. ქუი თამაშებ ერთხელ მაინც რაგბს. სოფლიოში ერთ-ერთი საუკეთესო ქალ მოჭადრაკეთა შორის 23 წლის ჩემპიონი. ბელა, ეხა მოეში რაღაცეები ფიქსერნი, ეხა ეს პარტია უნდა მოიგო. ხო. და ბატუძე მხტომი გოგონა, რომელიც ლონდონის ოლიმპიადაზე საქართველოს წარადგენს. მეძია, რომ სამეულში მაინც დავე. რუბრიკაში ჩემთან ჩაიზე, ძმების უშიტაშვილები, ბავშვობის სასაცილო და მხიარული ისტორიები. აი უკვე დავაღარ მოასწრებდი არაფერს და მახსოვს აი ესეთი კადრი ჩემს კამერა რომ დადოვი ეს ძილი ესე ვიყავი თოგო ჩემს უგემორდო კვირას საღამოს 9 საათზე გადაცემაში ცხოვრება მშვენიერია.